როგორც გვემოისმინეთ, სტრიდორიეს არის მამაღალი, ხმაურიანი მსტვენავის სუნთქვა, რომელიც წარმოიქმნება მაშინ, როდესაც არის ხორხის ან ტრაქეის სავალიქსების ან შევიწროება ან ობსტრუქცია გარკვეული პათოლოგიების დროს და ამ პათოლოგიებს მოგვიანებით განვიხილავთ. სტრიდორიის მის დისტანციაზე და თავისი ხასიათით ემსგავსება ბრონქიტის დროს არსებულ ხმიანობებს. ჩვეულებრივ, სტრიდორი ყველაზე უფრო მკაფიოდ გამოხატული არის ჩასუნთქვისას და შედარებით ნაკლებად ამოსუნთქვის დროს. თუმცა პრევალირების მიხედვით განასხვავებენ ინსპირაციულ და ექსპირაციულ სტრიდორს. სტრიდორი საზოგადოებაში ცნობილია როგორც ბავშვთა ხვრინვა. მოდით ნახოთ ასეთი კლინიკური შემთხვევა. სტრიდორის ასეთი ხმიანობის მიზეზი არის შევიწროებულ ან დახშულ სასუნთქ ქსელში ჰაერის ტურბულენტური ნაკადის სწრაფი გავლა. ზოგჯერ ობსტრუქცია ან სტენოზი იმდენადაა გამოხატული, რომ ორგანიზმი მთელი ძალით ცდილობს დაბრკოლების გადალახვას. და მოდით ნახოთ ორი წლის ბავშვის სტრიდორი. რაც შეეხება სტრიდორის ეტიოლოგიას, შემთხვევათა 97%-ში, ანუ შემთხვევათა დიდ ნაწილში, ის გამოწვეული არის სასუნთქი ქსელების განვითარების ანომალიით. რიგ შემთხვევებში მისი მიზეზი შეიძლება იყოს უცხო სხეულები, რომლებიც მოხვდა თამაშის ან საკვების მიღების დროს. სიმსივნეები, ხორხის პაპილომატოზის, ხორხის, ტრაქეის ან საყლაპავის მტკნარჯოდოვანი კიბოს სახით. ინფექციები, ეპიგლოტიტის, ცრუან ჭეშმარიტი კრუპის სახით. იოქოშა სტენოზი, რომელიც განვითარდა ხანგრძლივი ინტუბაციის შედეგად. სასუნთქი ქსელების შეშუპება ალერგიული რეაქციების ან წამლების მიღების დროს, გვერდითი ეფექტის სახით. იოქოშა ჰემანგიომა, ეს შედარებით იშვიათად. სისარგოვანი რგოლები, რომლებიც ახშობს ტრაქეას. ფარისებრი ჯირკვლის ანთება, მაგალითად რიდელის თიროიდიტი, ტეტანია ან იოგოვანი აპარატის დამბლა. ასევე ტრაქეომალაცია ან ტრაქეობრონქომალაცია. ცალკეულ შემთხვევებში სტრიდორის მიზეზი არის ვასკულიტიც. სტრიდორის მოსმენისას ჩვენთვის მნიშვნელოვანია განსაზღვროთ ხმიანობის პარამეტრები და სუნთქვის ის ფაზა, როდესაც აღმოცენდება სტრიდორი. ჩვენ უკვე აღვნიშნეთ, რომ სტრიდორი შეიძლება იყოს ან ინსპირაციული, გამოხატული ჩასუნთქვისას, ექსპირაციული, გამოხატული ამოსუნთქვისას და ორფაზიანი, გამოხატული სუნთქვის ორივე ფაზის დროს. ინსპირაციული სტრიდორი დამახასიათებელი არის ვოკალური იოგების ზემოთ არსებული ობსტრუქციისთვის. ექსპირაციული სტრიდორი დამახასიათებელი არის ვოკალური იოგების ქვემოთ არსებული ობსტრუქციისთვის. ორფაზიანი კი ვოკალური იოგების დონეზე არსებული სტენოზის ან ობსტრუქციისთვის. მოდით მოვუსმინოთ ინსპირაციულ სტრიდორს. ახლა კი მოვუსმინოთ ორფაზიან სტრიდორს. სტრიდორის სადიაგნოსტიკოდ მოწოდებულია მარტივი ალგორითმი, რომელიც ეფუძნება სტრიდორის ხანგრძლივობას და შესაბამის ანამნეზს. თუ სტრიდორი რამდენიმე წუთი გრძელდებოდა, მაშინ უნდა გავარკვიოთ, ხომ არ იყო ასპირაცია ანამნეზში ან ხომ არ აქვს პაციენტს ფსიქიკური დარღვევები. ვინაიდან ორივე მათგანს შეიძლება მხოლოდ და სასუნთქ ქსელში უცხო სხეულის მოხვედრა და შესაბამისად სტრიდორის განვითარება. თუ ასპირაცია ან ფსიქიკური დარღვევები ვერ დასტურდება, უნდა განვიხილოთ ალერგენთან კონტაქტის ვარიანტი,
ვინაიდან ალერგია შეიძლება მოჰყოლოს და ხორხი შეშფება. Თუ ალერგენთან კონტაქტი ვერ დასტურდება, განვიხილავთ ცხელებას. Თუ სტრიდორის ხანგრძლივობა მოიცავდა რამდენიმე საათს, მაშინ უნდა შევამოწმოთ, ხომ არ აქვს პაციენტს ცხელება. Თუ არ აქვს, მაშინ ამოწმებთ ანტიკოაგულანტებზე, ტოქსინებზე და ტრაქეის ინტუბაციაზე. Anticoagulantebs shezot gamoitsviat hematoma, toksinebs sasvli gzebis inhalatsiur dazianeba, kholo trakeis intubatsia sheizdeba gaketebuli iqo stenozis gamo. Tu intubatsia anamneshi ar khonda, mashin unda ganvikhilot kisris traumis varianti. Tu trauma ver dasturdeba, gravdivart dgheebis algoritmze. Tu stridori gzeldeba randomime dghe, mashin unda gadaviqot gumkedis rentgenograma. Da rentgenogramaze sheizdeba gamochdes an akalasia, an ekstratorakuli ან ინტრათორაკული დაზიანება. Თუ გუმკერის რენტგენოგრამაზე ცვლილებები არ არის, განვიხილავთ ლარინგოსკოპიის შედეგებს. Და ლარინგოსკოპიით შეიძლება გამოვლინდეს ან სიმსივნე, ან სტრიქტურა, ან სახმოიოგების დამბლა, ან ამიოგების რევმატოიდული ართრიტი. Თუ ლარინგოსკოპია ვერ ავლენს პათოლოგიას, უნდა განვიხილოთ ბრონქოსკოპიის ვარიანტი. Თუ ვერც ბრონქოსკოპით გამოვლინდება, მაშინ ხელმძღვანელობაში უნდა მივიღოთ სტრიდორის ფუნქციური მიზეზი. Გაითვალისწინეთ ისიც, რომ სტრიდორი შეიძლება იყოს თანდაყოლილი. Tandakolilis stridori aris khorkhis gaertar golis gamitarebis anomalia. Romlis drosats tsits khorksakvis nauchebi ertmanets aris miakhloebuli da chasuntqvis dros khorkhis khrus gadaparavs. Rita tsaikhsneba inspiratoruli khmianoba da modit nakhot tandakolilis stridori. Და თქვენ ნახეთ, რომ ახალშობილს აღენიშნებოდა არა მარტო ინსპირაციული სტრიდორი, არამედ გუმკერდის რეტრაქციაც. კაფეოთ შეინიშნებოდა ჩადრეკა. Თანდაყოლილი სტრიდორი შეიძლება იყოს როგორც იზოლირებული და დროთა განმავლობაში თავის თქრებოდეს, ან შეიძლება წარმოადგენდეს რომელიმე გენეტიკური სინდრომის ერთ-ერთ გამოვლინებას. Მაგალითად, დაუნის, მარფანის, პიერ-რობენის ან რომელიმე სხვა სინდრომისა. Stridori romelis gamovlindeba akhalshobilistvis sakobis mitsodebisas moitkhovs trakeoezofaguri pistulis gamoritsvas. Da bolos, ktavazot mokhutsebuta asakshi gamovlenin stridors.